ჩემთვის ცნობილია, რომ საკითხზე მიდის მუშაობა, მეცნიერებათა აკადემიაში არის ჩართული ჯგუფი, რომელიც კონკრეტულად ამ საკითხზე მუშაობს. თუ ეს მოუტანს სარგებელს საქართველოს, თუ ეს მოუტანს სარგებელს ქალაქს, რატომაც არა, რატო არ უნდა ჩვენ არ უნდა დავკარგოთ არანაირი რად ჩვენ ხელთ არსებული რაიმე საშუალება, რომ საქართველოში ჩამოვიდეს მეტი ტურისტი და დაუშვათ იყოს თუნდაც აი ამ მიმართულებით რაღაც განვითარება. მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება მოხდეს არა იმით, რომ სახელი დაერქვეს მთლიანად ქალაქს, არამედ რაღაც ნაწილი მაინც ქალაქის რაღაც ადგილზე, რომ გაჩნდეს მაინც რაღაც აი ეს დასახელება. ყოველ შემთხვევაში მე ეს ვკითხარ ჩემი სუბიექტური აზრი, რაც შეეხება პოზიციას, როგორც ასეთი ჩვენ პოზიციას საკრებულოში, უმრავლესობის პოზიციას, ის პირდაპირ ასე ვთქვათ მეცნიერთა აკადემიას ყურადღება ჩვენი არის მიპყრობილი მეცნიერებათა აკადემიისკენ და მათი დასკვნა გახდება ჩვენთვის ამა თუ იმ ქმედების საფუძველი და მინდა დავძინო პლუს, რომ ეს არ არის კომპეტენცია ადგილობრივი თვითმმართველობის ამ საკითხზე, თუ ეს საკითხი იქნა დადებითად გადაწყვეტილი, ან თუ რაიდან დღის წესრიგში თუ დადგა, ეს არის პარლამენტის კომპეტენცია.